მეგობრებო, გამარჯობათ. მინდა გიხსნათ რას ვაქცევ ყურადღებას, როდესაც ამერიკული კომპანიის აქციებს ვყიდულობ ჩვენი პორტფელისთვის, რა არის მნიშვნელოვანი და რა არ არის იმდენად მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია მე რომ კომპანიას გავაანალიზებ, უნდა ვიცოდე რომ ის ანალიზის შედეგი, ის ფუნდამენტალური მაჩვენებლები საბოლოოდ რო ვაფასებ, უნდა ვიცოდე რომ ამ კომპანიას აქვს ის მახასიათებლები, ფაქტორები, კომპონენტები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ყველაფერი ამათი კიდევ უფრო გაუმჯობესება აისახოს ფასზე. მოკლედ შესაძლებელია რაღაც მომენტში არ აისახოს, იმიტომ რომ ბაზარზე ხდება პანიკა, ბაზარზე ნიუსები მედია ძალიან დიდ როლს თამაშობს, აპანიკებს ხალხს, რაღაც ძალიან ნეგატიურ ნიუსებს უშვებს, რაც აფრთხობს ინვესტორებს და მოკლედაში შეიძლება ფასსა, საბაზრო ფასს, რაც ბაზარზე არის და რეალურ ღირებულებას შორის intrinsic value და ვარქვათ, შესაძლებელი გეფი იყვეს, ანუ რაღაც დონეზე ვერ ასახავდეს იმით და ფასებს შორის და ღირებულებას შორის სხვაობა იყოს საკმაოდ დიდი. ეს ძალიან კარგია, რადგან ძალიან ხშირად, როდესაც ფასი არის ბევრად დაბალი, ვიდრე ამ კომპანიის ღირებულება, intrinsic value, რეალური ღირებულება, მაშინ ვყიდულობ, რადგან ვიცი, რომ ამ კომპანიას ისეთი ფუნდამენტალური მაჩვენებლები აქვს, რაც მოკლევადაში თუ არა გრძელვადიან პერსპექტივაში აუცილებლად აისახება, ან საშუალოვადიან პერსპექტივაში აუცილებლად აისახება ფასზე და ეს ინვესტიცია იქნება წარმატებული. 95% ალბათობით უნდა ვიყო დარწმუნებული, რომ ეს უნდა აისახოს. ეხლა მქონდა შემთხვევები ისტორიულად, ბოლო რამოდენიმე წლის წინაც, ბოლო წლების განმავლობაში, ასე ვიტყოდი, როდესაც ვიყიდე კომპანიის აქცია, რომელსაც დაახლოებით 2 წლის განმავლობაში, 2 წელიწადნახევრის განმავლობაში ეს ფასი არ ისახებოდა ფუნდამენტალურ მაჩვენებლებზე, ვიცოდი, რომ ფუნდამენტალური მაჩვენებლები იყო უმაგრესი, დარწმუნებული ვიყავი, რომ აუცილებლად აისახოდა, უბრალოდ დრო იყო ამის კურნალი და მართლაც გავიდა რამოდენიმე წელი და ძალიან დიდი ზრდა ჰქონდა, სულ რაღაც ნახევარ წელში მთლიანად დააკომპენსირა 2 წელიწადნახევრის ლოდინი. აი ზუსტად ეს არის რეალურად ინვესტიცია. მე ასე ვფიქრობ, რადგან შენ იცი რა შეახორციელებ ინვესტიციას, იმას კი არ უყურებ ის ფასი სადმიდის. ის საერთოდ არის ერთხელ ნახავ ჯერ ფუნდამენტალურ ღირებულებას ვიგებ და შემდეგ იმ ფასს უყურებ და იმის მიხედვით ვადრი. იმან შეიძლება დღის განმავლობაში, თვის განმავლობაში თუ წლის განმავლობაში რაღაც ესეთი დინამიკა მიიღოს, რაც პირიქით უფრო კარგი იყოს, შეიძლება უფრო დაიწიოს ფასმა და ვიყიდო, მაგრამ მე უნდა ვიცოდე გრძელვადიანი ფუნდამენტალური მაჩვენებლები, ფაქტორები, რის მიხედვითაც ვაანალიზებ და ვაფასებ კომპანიას, არის სტაბილური და მზარდი იქნება. ეს არის ჩემი ასე ვთქვათ, ანუ დარწმუნება, ანუ confidence უნდა ვიყო დარწმუნებული, რომ აი ამ მახასიათებლების შემდეგ უდიდესი ალბათობით გაიზრდება კომპანიის ფასი და მართლაც როდესაც უდიდესი ალბათობით დაახლოებით თითქმის ჩემი ნაყიდი უმეტესი, აი ძალიან იშვიათი გამონაკლისის გარდა და ბოლო ხანებში თითქმის უიშვიათესად ხდება, გრძელვადიან პერსპექტივაში ყოველთვის ასახულო ფასი. ეს არის ზუსტად ის სტრატეგია, რასაც მოუთმენელი ინვესტორი ემოციების კონტროლს ვინც ვერ ახერხებს, ის კატეგორია ინვესტორების ასეთი სტრატეგიას ვერ აკეთებენ ბაზარზე, რადგან იმას უნდა ამ წუთშივე მიიღოს, ამ წუთშივე ფასზე მომავალი წლების 1-2 წლის ფუნდამენტალური მაჩვენებლები ძირითადად ასახულია, ნეგატივიც ასახულია, რაც ნიუსების სახით არის, პანიკაც ასახულია, რაც ნიუსების სახით არის, შეიძლება კრიზისიც ასახული იყოს. ახლა მაგალითად ამ პერიოდში ტრამპის ეს ბევრი ეს ნეგატიური ამ ტრეიდზე, სავაჭროსთან დაკავშირებით, სავაჭრო პოლიტიკასთან დაკავშირებით ასახულია ძალიან ნეგატიურად. ტრამპიც რო არ გახდეს პრეზიდენტი,
ესაც ნეგატიურად იქნება ასახული უდიდესი ალბათობით, ანუ მოკლე ვადაში, მაგრამ გრძელ ვადაში ბიზნესებზე ასახული ფუნდამენტალური მაჩვენებებზე ასახული იქნება ის ფასი, გინდა არ გინდა საბოლოოდ ეს მოხდება. თუ არ ვიცი, უმეტესად ყოველ შემთხვევაში უდიდესი ნაწილი ასე ხდება და თუ ახლა უიშვიათესი რაღაც გამონაკლისი, რომ მაინც აისახება. ბაზარი ვერ ვიტყვი არის ეფექტური, მაგრამ იმიტომ თლად ეფექტური რო იყოს ესეთი შერჩევა კომპანიების არ მოგვიტანდა მოგებას, რადგან ინდექსის ყიდვა იქნებოდა ჯობისი, არ არის ბოლომდე ეფექტური და ჩვენ ვიღებთ მოგებას ამ არაეფექტურობიდან გამომდინარე, რადგან ფასი და intrinsic value რეალური ღირებულება და საბაზრო ფასის შორის არის გეპი სხვაობა. თუ დაინტერესდებით ჩვენ უმაგრეს საინვესტიციო სტრატეგიაში, საინვესტიციო კაპიტალში რაც ხდება, ჩვენ გვაქვს პორტფელი, უმაგრესი ამერიკული კომპანიების აქციები გვაქვს, რამოდენიმე აქცია, პორტფელია ძალიან სტაბილური, მყარი, თვითონ ეს კომპანიები არის მზარდი, ფუნდამენტალური მაჩვენებლები მუდმივად უმჯობესდებათ ამათი და გრძელ ვადაში, საშუალო ვადაში ფასი ისახავს ზოგჯერ ხშირად მოკლე ვადაშიც, დაინტერესდებით, მობრძანდით, ფაქტიურად განახორციელებთ ჩვენთან ინვესტიცია, შეგიძლიათ დაივიწყოთ პერიოდულად ინფორმაციას მოგაწოდეთ და გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენი მოლოდინია დაახლოებით 20%, თუმცა გვინდა რომ აუცილებლად გარანტია არავის არაფერზე არ აქვს ამ ქვეყანაში და ბიზნესში განსაკუთრებით, გვინდა რომ Standard & Poor's 500-ის ინდექსი, რაც ამერიკაში უმეტესი, თითქმის უდიდესი ნაწილი ინვესტორების ამას გრძელვადაში ვერ ჯობნის Standard & Poor's 500-ის ინდექსის პერფორმანსზე უკეთესი გქონდეს, ჩვენ ამას ვახერხებთ, რა თქმა უნდა, და ჩვენ რომელსაც აქვს 10% ისტორიული დაახლოებით მომგებიანობა, ჩვენ დივიდენდების ჩათვლით, ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაში დაახლოებით ჩვენი მოლოდინია 20%, ჩვენ ვაფასებთ, ვაანალიზებთ, ინდუსტრიებს ვაანალიზებთ, თვითონ ბიზნესი გვესმის ისე აზრი არ აყიდვას გამართლებაზე გამორიცხულია ჩვენ არ გამართლება მე რა ვიცი გამართლებს ჩვენ გამართლებაზე აფიქრობთ როდესაც ვახორციელებთ ინვესტიციას უნდა ვიცოდეთ უდიდესი ალბათობით ეს იქნება წარმატებული რადგან გვაქვს ამის გამოცდილება პრაქტიკული თეორიული ემოციების კონტროლი შეგვიძლია და თუ მაგალითად კორექცია ხდება ბაზარზე იმ მომენტშიც კი ჩვენ ვიდეულობთ გაყიდვის ნაცვლად რადგან ვიცით უმაგრესი კომპანიების აქციები გვაქვს და გრძელვადაში აუცილებლად ეს ფუნდამენტალური მაჩვენებლები ასახული იქნება ფასზე მათი ზრდა და ძალიან პოზიტივი მუდმივი ყოველკვარტალური ყოველწლიური თუ დაინტერესდებით დაგვიკავშირდით უმაგრესი შესაძლებლობა კომპანიის წილს მიიღებთ პროპორციულად იმ თანხის რასაც შემოიტანს პორტფელში ან კომპანიაში მთლიანი პორტფელიდან გამომდინარე იმ დაბანდებით რასაც დააბანდებთ პროპორციულად წილს მიიღებთ თქვენ არ გიქნებათ მხოლოდ ერთი აქცია, იქნება პორტფელში გამოყოლილი აქციების წილი გაქვთ, ასე ვთქვათ, მთლიანი პორტფელიდან გამოდენა, ან ბევრად დაბალი რისკიანია, ვიდრე მხოლოდ ერთი აქციის ყიდვა, ან თუნდაც ორი აქციის ყიდვა და მზარდია, მიუხედავად იმისა, ერთი აქცია შეიძლება ვერ გაიზარდოს, ან ორი რაღაც პერიოდი, შემდეგ გაიზარდოს, თქვათ წელიწადნახევარში, მაგრამ პორტფელში სხვა აქციები იზრდებიან. უდიდესი ალბათობით უნდა გაიზარდონ გრძელვადიან პერსპექტივაში მომავალ ბიზნეს ციკლებში ეს უნდა იყოს მზარდი, უმაგრესი შესაძლებლობა გეძლევათ. დამიკავშირდით, დეტალურად აგიხსნით ჩვენ სტრატეგიას და დარწმუნებული იქნებით ძალიან მოგეწონებათ, რადგან უნიკალური ამერიკული კომპანიების აქციები გვაქვს პორტფელში, რომელიც ძალიან გრძელვადიანი ბიზნესები არის და რომელშიც ფაქტიურად ეკონომიურ ამინს ქმნიან და განაპირობებენ იმას ინოვაციებს, ტრენდს, ყველაფერს ძალიან მაგარი კომპანიების აქციები. თუ დაინტერესებით, მოგბრძანდით, დამიკავშირდით, გაგაცნობთ ჩვენ სტრატეგიას. დიდი მადლობა, დროებით კარგად გრძანდებოდეთ.